ევროპარლამენტმა საქართველოს შესახებ რეზოლუცია მიიღო, რომელიც ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ელენე ხოშტარიას საქმეს და ქვეყანაში პოლიტიკურ პატიმრებს ეხება. რეზოლუციას მხარი 438-მა ევროპარლამენტარმა დაუჭირა, 37 კი წინააღმდეგი იყო. დოკუმენტში ევროპარლამენტარები მკაცრად გმობენ ელენე ხოშტარიას და სხვა პირების პოლიტიკურად მოტივირებულ დაკავებას და საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებენ დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს ყველა პოლიტიკური პატიმარი. რეზოლუცია ასევე მოუწოდებს ქართულ ოცნებას შეწყვიტოს პოლიტიკური მართლმსაჯულება, უზრუნველყოს სასამართლოს დამოუკიდებლობა და გააუქმოს კანონები, რომლებიც ევროპარლამენტარების შეფასებით დემოკრატიულ თავისუფლებებს ხვდავს. დოკუმენტი ევროკავშირის წევრ ქვეყნებს მოუწოდებს მიზნობრივი სანქციების დაწესება განიხილონ იმ პირების მიმართ, რომლებიც საქართველოში ოპოზიციისა და დემონსტრანტების დევნაზე არიან პასუხისმგებლები. ევროპარლამენტი მკაცრად გმობს ელენე ხოშტარიასა და ყველა სხვა პირის პოლიტიკურად მოტივირებულ დაკავებას, რომლებიც სამიზნეები გახდნენ სიტყვისა და შეკრების თავისუფლების ან მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვის გამო. ასევე გმობს ქართული ოცნების რეჟიმის მიერ პოლიტიკური ოპონენტების, ჟურნალისტებისა და აქტივისტების სისტემურ სისხლის სამართლებრივ დევნას. მობს მიღებული ცნობების თანახმად დაკავების დროს ხოშტარიას წინააღმდეგ გამოყენებულ დამამცირებელ და არადამიანურ მოპყრობას. მოითხოვს მისი და ყველა სხვა პირის დაუყოვნებლივ და უპირობო გათავისუფლებას, რომლებიც დაკავებულები არიან პოლიტიკურად მოტივირებული მიზეზებით. მოითხოვს მათ წინააღმდეგ პოლიტიკურად მოტივირებული ბრალდებების დაუყოვნებლივ გაუქმებას. ღრმა შეშფოთებას გამოხატავს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განგრძობითი დაკავებისა და ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო, რომელიც 4 წელზე მეტია ფაქტობრივად ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური მძევალია. რეზოლუციაში ასევე ღრმა შეშფოთებაა გამოხატული საქართველოში რუსეთის, ჩინეთისა და ირანის პოლიტიკური, ეკონომიკური და უსაფრთხოების მზარდი გავლენების გამო. დემონსტრანტების წინააღმდეგ ქიმიური იარაღის გამოყენების შესახებ სანდო ცნობების დამოუკიდებელ და გამჭვირვალე გამოძიებას მოითხოვს. ღრმა შეშფოთებას გამოხატავს საქართველოში რუსეთის, ჩინეთისა და ირანის პოლიტიკური, ეკონომიკური და უსაფრთხოების მზარდი გავლენების გამო, რაც დიდი რაოდენობით კვლევებში დასტურდება. ასევე შეშფოთებას გამოხატავს დავსი კვლევების ავტორების წინააღმდეგ გამოძიების დაწყების გამო, კერძოდ ჰადსონის ინსტიტუტის კვლევის ავტორის გიორგი კანდელაკის და თინა ხიდაშელის წინააღმდეგ. მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას აღადგინოს გამოხატვის თავისუფლება, აკადემიური თავისუფლება და დამოუკიდებელი კვლევის უფლება. რეზოლუცია მკაცრად გმობს ფუნდამენტური თავისუფლების, პოლიტიკური აქტივობის, სამოქალაქო პროტესტისა და განსხვავებული აზრის ჩახშობის შემზღუდველი კანონმდებლობის განგრძობად მიღებას. მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას გააუქმოს ეს შემზღუდველი კანონები, შეწყვიტოს წინასწარი პატიმრობის, პოლიტიკური რეპრესიების მიზნით გამოყენება და უზრუნველყოს სასამართლო დამოუკიდებლობა და სათანადო სასამართლო პროცესი. მოუწოდებს ევროკავშირსა და წევრ სახელმწიფოებს დააწესონ მიზნობრივი სანქციები. ასევე ევროკავშირის ფარგლებში სავიზო აკრძალვა რეჟიმის წარმომადგენლებისა და ხელშემწყობი პირების მიმართ, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან დემოკრატიული ოპოზიციის, დისიდენტების, დემონსტრანტებისა და ჟურნალისტების წინააღმდეგ პოლიტიკურად მოტივირებულ დაკავებებზე, დევნასა და ძალადობაზე.